მოგესალმებით. როგორც წესი, ნებისმიერი ტანსაცმელი, ფეხსაცმელი თუ ზოგადად ნივთი თავის ხარისხს კარგავს დროსთან ერთად. ხშირად დროს შეუძლია წარმოქმნას საინტერესო რამ. დღეს ხვდებით სხვადასხვა ნივთს თუ რაიმე კვალს, რომლებიც ჩვენს გაოცებას იწვევს. ეს შეიძლება იყოს ველოსიპედი ხეში ან ფეხის კვალი მონასტერში. ყოველ მათგანს გასაოცარი ისტორია აქვს. ასეთ შემთხვევებს გაჩვენებთ დღევანდელ ვიდეოში. ამიტომ ბოლომდე უყურე მას. დასაწყისში კი გამოიწერე არხი და ზარისღილა კი გააქტიურე. ასე არასდროს გამოტოვებ ახალ და ძალიან საინტერესო ვიდეოს ჩვენთან. დავიწყოთ. აგურის კედელი. თუ კი თქვენ სკოლაში ან რომელიმე სასწავლებელში ველოსიპედით დადიხართ, ალბათ ველოსიპედს ხშირად ერთი და იგივე ადგილზე აჩერებთ. ერთი მამაკაცი სამსახურში მთელი 20 წელი ველოსიპედით დადიოდა და ამასთან თავის ველოსიპედს აგურის კედელთან აჩერებდა. ყოველთვის ერთი და იგივე ადგილზე. ველოსიპედს ისე აჩერებდა, რომ ერთ-ერთი სატერფური კედელს ეყრდნობოდა ისე, რომ არ გადაყირავებულიყო ველოსიპედი. ეს ალბათ წლები გრძელდებოდა. საბოლოოდ კი კედელზე გაჩნდა ასეთი რამ. ყოველ წელს ეს ადგილი უფრო შესამჩნევი ხდებოდა, რადგან ახალი ველოსიპედის შეძენის დროსაც კი მამაკაცი იგივე ადგილზე აყენებდა მას. ეს მართლაც რომ საინტერესო შემთხვევაა. ისეთმა ნივთმა, როგორც ველოსიპედის სატერფულია, აგურის კედლის დეფორმაცია გამოიწვია. მართალია ამ პროცესს ათობით წელი დასჭირდა, მაგრამ ეს შემთხვევა კიდევ მიგვანიშნებს, რომ ცხოვრებაში ყველაფერი შესაძლებელია. მთავარია მონდომება. კიდევ ერთი აგურის შენობა. კიდევ ერთი აგურის კედელი ჩანს ჩვენს ვიდეოში. ოღონდ მას ცოტა სხვა კუთხით გაჩვენებთ. ყველასთვის ცნობილია, რომ წყალს შეუძლია ქვა დააზიანოს. თუ კი გინახავთ მღვიმე, ალბათ შეამჩნევდით, რომ იქ წყალი ქვას ხვრეტს დროთა განმავლობაში. ხშირად სანაპიროზე ინგრევა აგურის ძველი შენობები. სანაპიროებს კი ყოველთვის არათავისუფლებენ ნანგრევებისგან. გამოდის, რომ აგურის ნარჩენები ქვიშის ფენის ქვეშ ექცევა. ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს, აგურის კედელი ქვიშის ქვეშ მოექცა და შემდეგ ის წყალმა დაფარა. ერთ-ერთი მოქცევის დროს კი ეს ძველი კედელი გამოაშკარავდა. აღმოჩენილი აგურის კედელი უნიკალური იყო, მან ხალხი გააოცა. როგორც ჩანს, სხვადასხვა ტალღებმა აგურის კედელს თავისი კვალი დაატყო. ეს აგურის კედელი ტალღების ფორმის იყო. ეს შემთხვევაც აჩვენებს, თუ რა შეუძლია ბუნებას. კოკა-კოლა. თუ კი გთხოვენ, რომ დაასახელოთ ისეთი რამ, რაც ყველაზე სწრაფად იცვლის სახეს, ალბათ უპასუხებთ, რომ ეს მეტალია. რადგან ის ძალიან მარტივად ჟანგდება. თუ დაგრჩენიათ რაიმე მეტალის ინსტრუმენტი წვიმაში, შეამჩნევდით, რომ მეორე დღეს ის უკვე დაჟანგებულია. დაახლოებით ასეთი რამ მოხდა ამ შემთხვევაში, ოღონდ საქმე ეხება კოკა-კოლას ქილას. ამ ქილამ სრულიად შეიცვალა სახე. მისი ზედა ნაწილი სრულად გახუმდა და გათეთრდა, ხოლო ქვედა ნაწილი ისევ ისეთი დარჩა, როგორიც ყიდვის დროს იყო. როგორ მოხდა ასეთი რამ? ერთი ამერიკელი მამაკაცი თავის საზაფხულო სახლში ისვენებდა. წამოსვლის დღეს კი ეზოში სკამის ქვეშ კოკა-კოლას ქილა დატოვა. მამაკაცი ამ სახლში 2 წლის შემდეგ დაბრუნდა. იქ მისული გააოცა ამ ქილამ, რომელიც ისევ სკამის ქვეშ იდო. რადგანაც ქილა პატარა სადგამზე იდგა, მისი ძირი ხელუხლებელი იყო, ხოლო 2 წლის მანძილზე წვიმის, მზისა და თოვლის გამო ზედა ნაწილმა სრულად დაკარგა პირვანდელი სახე. ერთი შეხედვით იფიქრებ, რომ ქილა ფოტოშოპით შეღებეს, თუმცა ყველაფერი ბუნების ბრალია. შენობა. ყველამ კარგად ვიცით, რომ მეგაპოლისები არც ისე სუფთა ადგილია ჩვენს პლანეტაზე. ავტომობილები, ქარხნები და ეს ყველაფერი ჰაერის და გარემოს დაბინძურებას იწვევს. რეალურად ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ, თუ რამდენადაა დაბინძურებული ჰაერი დიდ ქალაქებში, რადგან მავნე ნივთიერება ჩვენი თვალისთვის უხილავია. თუმცა ჩვენი შემდეგი შემთხვევა ამას აჩვენებს ძალიან კარგად. ერთი ამერიკულ პატარა ქალაქში გადაწყვიტეს ძველი შენობის ფასადის რესტავრირება. უფრო კონკრეტულად, მათ უნდა გაერეცხათ კედლები წყლის ძლიერი ნაკადით. სახლის მაცხოვრებლები დარწმუნებულნი იყვნენ, რომ მათი საცხოვრებლები აშენებული იყო შავი ფერის აგურით, თუმცა გადარეცხვის შემდეგ მიხვდნენ, რომ ეს კორპუსი მოთეთრო ფერის აგურით ააშენეს. მოგვიანებით გაირკვა, რომ შენობის ფასადი არ აღუდგენიათ უკანასკნელი 40 წელი. 40 წლის მანძილზე კი ის დაიფარა შავი ფენით, რაც ავტომობილების და ქარხნების გამონაბოლქმა გამოიწვია. ეს შემთხვევა მართლაც შოკის მომგვრელია. თუ კი 40 წლის მანძილზე ასე შეიცვალა შენობის ფასადი, მაშინ რა მოუვა ადამიანის ჯანმრთელობას, რომელიც მეგაპოლისში მთელი ცხოვრება ცხოვრობს? ველოსიპედი. ჩვენ უკვე დავინახეთ, რომ ველოსიპედს შეუძლია დატოვოს თავისი კვალი აგურის კედელზე. მაგრამ რა სიტყვით ხეზე? აქ ყველაფერი ცოტა განსხვავებულია. ეს ველოსიპედი დაახლოებით 2 მეტრის სიმაღლეზეა. ის ნახევრად ხეშია შესული. ამ ველოსიპედზე ცნობილია ერთი საინტერესო ამბავი.
ველოსიპედი ეკუთვნოდა ერთ პოლონელ 17 წლის ბიჭს, რომელმაც მეორე მსოფლიო ომში წასვლამდე რამდენიმე წუთით ადრე თავისი საყვარელი ველოსიპედი ამ ხეზე მიაყუდა. ბიჭი ომიდან არ დაბრუნებულა, თუმცა მისი ველოსიპედი არსად გამქრალა და დღემდე ამ ადგილას შემორჩა. ამბობენ, რომ ბიჭის მშობლებმა სპეციალურად დატოვეს ველოსიპედი იმ ადგილზე. შემდეგ ყველას რომ გაეხსენებინა მათი შვილი. ის თუ რა გააკეთა მან? წლები გადიოდა და ხეიზრდებოდა. ხეზრდასთან ერთად, ასე ვთქვათ, ის ის ხორცებდა ველოსიპედს. დღეს ის სრულად შეერწყა ხეს და ერთგვარი მემორიალის როლს ასრულებს. ის შეახსენებს ადამიანებს იმ საშინელი ომის, ასევე საშინელ შედეგებს. სტილისტი. ყველა ადამიანი სტუმრობს სილამაზის სალონებს, რომ საკუთარი თმა თუ წვერი მოიწეს რიგოს. ეს ადგილები მართლაც თითოეულს გჭირდება და შესაბამისად ყველა ნაბიჯზე ხვდებით მათ. აქ ჩნდება კითხვა, რა შეიძლება წარმოიქმნას სალონში დროის გასვლასთან ერთად. დააკვირდით იატაკს, აშკარად ჩანს დროის და ზემოქმედების კვალი, რადგან სტილისტები ხშირად სავარძლის გარშემო დადიან. ეს კვალიც სწორედ ამიტომ წარმოიქმნა სალონში. ეს არ არის რაიმე დიზაინერული ჩანაფიქრი, ყველაფერი ასობით და ათასობით მომხმარებლის ბრალია. ბანკი. რა არ მოგწონს ყველაზე მეტად ბანკში? რა თქმა უნდა, ეს დიდი რიგია. თითქოს რიგი ბანკში უსასრულოა. საბედნიეროდ დღეს უამრავი ოპერაციის ონლაინ გაკეთება შესაძლებელი და დიდი რიგებიც მცირდება ბანკებში, თუმცა ეს რამდენიმე წლის წინ ასე ნამდვილად არ იყო. ხალხი საათობით იდგა ბანკში და ელოდა თავის რიგს. დააკვირდით ამ ფოტოს. ის ერთ-ერთ ბანკშია გადაღებული. ის ფეხის კვალია იატაკზე და ის წარმოიქმნა ძალიან დიდი რიგის შედეგად. ყოველდღიურად ეს ბანკი ასობით ადამიანს ემსახურება. ყოველი ადამიანი კი თავის წონით ცოტათი მაინც აწვება იატაკს. საბოლოოდ კი წარმოიქმნა ასეთი კვალი, თუმცა სულ ეს არ არის. შემდეგი ისტორია უფრო საინტერესოა. მონასტერი. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული თვისება ბერების ეს წესრიგი და დისციპლინა. მათ მუდამ აქვთ მოწესრიგებული თავისი თავი და განსაკუთრებით სერიოზულად ეკიდებიან ლოცვას. ამ უნიკალური თვისების გამო ერთმა ჩინელმა ბერმა პირდაპირ გაგებით მართლაც საოცარი კვალი დატოვა მონასტერში. საქმე იმაშია, რომ რამდენიმე ათეული წელი ის მონასტერში ერთსა და იმავე ადგილზე მიდიოდა და ლოცულობდა. ეს მუდმივი პროცესი იყო. ეს რიტუალი მან იმდენჯერ შეასრულა, რომ მისი ფეხის კვალი მონასტრის იატაკზე დღემდეა შემორჩენილი. ბერი არასდროს აცდენდა დღეს. დილით ძალიან ადრე ერთსა და იმავე ადგილას მიდიოდა, ზუსტად იგივე მდგომარეობაში ჩერდებოდა და ლოცულობდა. ეს კი ათობით წელი გრძელდებოდა. ხის იატაკმაც ამ დროის განმავლობაში დეფორმაცია განიცადა. ხეზე იდეალურადაა ასახული ბერის ფეხის ანაბეჭდი. დღეისთვის სულ ეს იყო. გმადლობთ, რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი და არასდროს გამოტოვოთ სიახლე ჩვენთან. დროებით.